აბა იქ ეხლა ცოტა ზუმ, აბა მე სულ ზუმი არ იცი, ცოტა გერე. ესე თუ რეალურად ვთქვათ ყველაფერი. ვის ეომები? ომით რუსეთს, აი გეფიცები რა, ნუ არ შეიძლება. თქვენ იცით რომ თურქეთი არის უზარმაზარი ქვეყანა დღეს თავისი, ვთქვათ, ჯარი, იგივე ეკონომიურად, პოლიტიკურად თურქეთი. ხო და ჩავიდა მოსკოვში ახლა ბოდიში მოუხადა ერთი თვითმფრინავი ჩამოუგდო, ხო? ვთქვათ ასე. და დღესაც რა ხდება, ხო ხედავ? ხო და ჩვენ ეხლა თუ საერთაშორისო თანამეგობრობის, ამერიკის შეერთებული შტატების, ევროსაბჭოს, ან ესე დახმარებით და თანადგომით არ მოხდა, ჩვენ რა შეგვიძლია, რა ბერკეტები გვაქვს? არაფერი. ამისათვის ის არ უნდა ჩაიდინო, რაც გამოუსწორებელია ეს. ეხლა მიხეილ სააკაშვილმა ჩაიდინა ის, რაც შააფას არ გაუკეთებია. შენ ეხლა ფრთხილად დაიბრუნებ? და დღევანდელ თქვენ გაქვთ იმედი რომ გაიხსნება საზღვრები რა ისე რა, რომელი საზღვრები, რა მითხარი? აი ცხინვალში და ეხლა ჯერ უახლოეს ისტორიაში და არც წასულ ისტორიაში მე დაკარგული ტერიტორიები ჩვენს ქვეყანას არ დაუბრუნებია. დაკარგული ტერიტორიები. ეხლა ეს რის ფასად? აი ვთქვათ ასე რა. ისე რომ ავშფოთდი, შევშფოთდი ევროპა რა, ჩამოდიან მართლმსართები, ხო უყურებ შენ რა. ეს რა იცი? ცოტა რაღაცა აი ადამიანურად გეუბნები რა. რუსეთს აქვს უზარმაზარი რესურსი, უზარმაზარი. და პლუს კიდევ პუტინს რაც უნდა იმას აკეთებს და ახლა მოდი შენ რა გინდა ამერიკა, ევროპა. აი რა ხო აი ადამიანურად გეუბნები. რთულია დღეს. დღეს რთულია ჩვენი დაბრუნება. მოდი აი საერთოდ მესამე მსოფლიო ომს არავინ არ დაიწყებს ჩვენი. წეღნაც სამაჩაბლოდან. სამაჩაბლოდან ვართ წამოსულები. 421 მეტრი გვაქვს ჩვენ შემოსავალი. აი ეს არის ჩვენი შემოსავალი. თუ რამე შევიმატებთ, ჩვენი ბურით შევიმატებთ. მეტი არ. და თქვენ ვინმე გეხმარებათ, ანუ რომ მოუაროთ მიწას? არა. თუ თქვენ მე და ჩემი იმრალი გოგო. შვილები, ამბობენ ხოლმე რომ აი რო გამიბრაზდა ისა ჩემი ვალი, ეს კაი მეზობელი მყავს. ხო და რო გამიბრაზდა შვილო. რატო გამიბრაზდა? წამალი ძვირია იმ დღეს 120 ლარის წამალი ვიყიდე. 60 ლარის ერთ წამალი ვიყიდე. და რამდენს იღებთ სოციალურ დახმარებას? რამდენ დახმარებას? 58. და წამლებზე არ ყოფნით? არა, აბა რა ყოფნა, მოწყვეტილია კარგად წამლს. უყურებ წამლს. აი რო გამოაცხადებენ ხოლმე რომ შეზღუდულ პირებს ეხმარებიან, ამით იმ აი ერთი ემხელა არაფერი არ იცი. მან აი შეზღუდული პირი დაბადებიდანვე. როგორია? ეს იქ დადიოდა, აქ დაბადდა. სიგრძეში შემოირჩენა. ხო აი ესე აყრიბებიან. გააღე ლარი კარგი, რატო დააღე? მოდი გაჩვენე. მოდი, გოგო, მოდი, მოდი შვილო. აი დავიღე ესა მეზობელმა მახა და ესენი დავადი აი. აბა გაჩვენე შვილო, მოდი თუ მოხარ გაჩვენე. აყრილი პოლები, აი ეგ სულ აყრილია როგორ რაღაცა. ასჭერ როგორ რაღაცა, აი მაშინ ვცხოვრობ. ესა მეზობელმა მოცა რა მინატი, აი ესე, აი სულ აყრილებ, სულ აი ესე რა. ფუ ფუ მტერი. აი ესე სულ აყრილებ, აი აი აყრილებ, აი ეს მეზობელმა მამცა და დავაგე. აი სულ აყრილებ, ბოლომდე სულ ეგრეა. აი ეგ სულ ეგრეა აყრილები, აჰა. აი მოდი შენ რა მტერი იცი სამოხერმა ხარ. აჰა, შეხედე შვილო, სულ აყრილებ, აი რა გაქვს როგორ ჩავჭედი რუსნევი დავარტყი ზოგს. აჰა. აჰა, აი შეიხედე ქვეშ, აჰა. სულ აი ესე სულ აყრილებ ბოლომდე. აი ეგ სულ წყლები სულ ამეიგო, აჰა. აი სულ აყრილი ერთი აქეთ, აი აქეთაც ეგრეა. აქეთაც, აჰა. გამოვწერ, აქეთაც ეგრე ვარ. ჩვენი პატრონი თუ იყოს არა, აი ბოდიში აქ მტერი აქვს საერთოდ იმასა. აი მე მაპატიე რა, ხო. აჰა. კიდე სანამ ის გამოვწიო შვილო. აჰა. აი აი შეხედე. დაყრილები მას სულ ესა მეზობელმა თავისი პარკეტი აყარა და მამცა. აჰა, დაინახე. აჰა, შვილო, აი, აჰა, რამდენი არ უღო, აჰა. რამდენი არ უღო მითხარი კიდე, აი, აჰა, არ უღო რამდენი. კიდე იქითკენ, აჰა. აჰა, შვილო, რამდენი არ უღო, მეც აღარ იცი, აი. აჰა, აჰა. აჰა, აი რამდენი არ უღო, აჰა. რამდენი არ უღო მითხარი? გამხვდა. წყალი რო შემოვარდა, ამ წყალმა აყარა, აი აგვატირტილა ჩვენც. აი იქ ამის იყო წყალი, აი. სულ ყველა. და აქ იყვნენ მაგ დროს, ანუ მთავრობის წევრები. ცხოვრობ ვიჭირს. ყურის ფული რა წყალსა. აი ხომ ხედავთ აგერა? გაღარიბებულები ვართ. არაფერი გლეხს დახმარება არა, გადასახადები დიდია. რა ვიცი რა გითხრა, ყველაფერი გვაყრია. და მიწა თქვენც 400 კვადრატი გაქვთ? ხო, აი ეს და ისა გვაქვს და მიწა რა მიწა, აბა წელს ისეთი ცივები იყო, რომ მართალი არაფერს არ შერჩა. ვითი უნდა ვიცხოვროთ აზრზე არა ვარ. და აი რა არის თქვენი შემოსავალი? არაფერი. არაფერი. ბავშვი მუშაობს ამის მამათა ერთხელ და ჩემი პენსია და ჩემი პენსია. აი თვიურად დაახლოებით რამდენი ლარია? რა, აბა რა ვიცი, ჩემი პენსია და სხვა რა, რა, ბავშვი მისვლა მოსვლას უნდება. შემოსავალი. არაფერი. ჩვენ რა შემოსავალია? 400 და 300 კვადრატული მეტრი მიწები გვაქვს. სახლია შიგნით თვითონ სახლიც. სახლია სახლიანად არის სახლიანი მიანად, ხო. ხო, პენსიონერი ხართ ოჯახში? კი. ორი ვართ, ხო. და თვითონ ისე მოსავალი რამეში გეხმარებათ, აი რაც გაქვთ? რომელი მოსავალი, ბიჭი, მწვანე დავთესა მე რაც ხარ და ხალხი ფოთში იქნება, თუ რაც ხარ იმაში იყო, რა რომელი მოსავალი? აი აქ გამოდიოდა ადრე წყალი აქ. ეს არის მთავარი მაგისტრალი. აი აქ. აღლა აღარც აქეთ უშივენ, აღარც იქეთ უშივენ წყალი. წყალი ადრე აქეთ მოდიოდა. მოვხედო ნახა მთავრობა და გაგვიკეთონ, მოგვიხრეშონ. ხრეში მაინც დააყარონ, კაცო, რომ გავიაროთ წყალი. ხემა და ტალახში არ ვიაროთ. უყურე რამდენი დაბალია. ახლა რამდენი მოწვის იმდენი აქამდე არის. ვერ გაივლი სახლში ხო არ შემოდის ისე წყალი? სახლშიც იყო პერიოდი, რომ მოვიდა სახლამდე. ეს უადით და ეს. რა არის თქვენი შემოსავალი? არაფერი, აბა პენსია, რა. ერთი პენსიონერი ხართ? ორი. და რამდენი სული ცხოვრობთ ოჯახში? ორი ჩვენა ვარ და ოთხი მეშიც არიან, ექვსი. ექვსი ცხოვრობთ? ხო. და რამდენი წლის ხართ? 82. და აი ეს მიწის დამუშავების შესაძლებლობა არ გაქვთ, ხო, რაც გაქვთ? რა, ეს აი ერთი ესე გვაქვს. მიწა რა, არაფერი გვაქვს, ცოტა გვაქვს, ერთი ესეთი. ამ ლები რაიმე მკურნალობის იმას იღებთ დახმარებას? არაფერს ეგ. მუშაობს ვიყენდით. აი ეს უსინათლო კაცია, მე ისა ვარ. შაქარზე ვარ, ნერვსზე ვარ. მაგრამ ჩვენ არ მოგვეხსნებოდა ჩვენ ისა. მოგეხსნათ? მოგვეხსნა. მოგვეხსნა ქულები. და ეხლა რა არის შემოსავალი თქვენი? არაფერი, პენსია მარტო. ეგ იდგა კაცი. მივიყვანე მობრძანე მეთქი წვიმდა ცუდი ამინდი იყო ძალიანო. შევიყვანე მობრძანე და ნახე, არაფერი არა მაქვს ქვეყანამ. აი ესე მეზობლებთან იმ წუთში მეზობელთანაც ვიყავ. არაფერი არა გვაქვს, არაფერი. აჰა, ეს რკინის კრალკაზე ვწევართ, ეს ეგეთა ვწევართ მეორე ისითა. ნუ ხარებზე გავიდეთ, ცოტა ხანია ეგ არის ჩვენი შემოსავალი. მეტი არაფერი. რაზე მამიხსნეს ეს სოციალური შემოსავალი მე არ ვიცი. და წამლები და ექიმის შველით თუ არა? დაზღვევა როგორ არ აქვს ეს, მაგრამ აი რაზე მშველის ახლა, აბა წვერის წამლები, აჰა, დღესაც მთელი დღე 200 მაქვს მე. აჰა, მთელი დღე ამ წამლებზე ვარ, მთელი დღე. და აი მე ეხლა იქ 15 ლარი ხო რაღაც იყო ჩემთვინა, რაზე უნდა მოეხსნათ, მე არ ვიცი. არაფერი არა გვაქვს. 60 ეს კაცი იღებდა და 45 ჩვენ ვიღებდით, მე და ჩემი ბავშვი. მე თვალიდან არ თვალებიდან. არაფერი, არც მაცივარი მაქვს, არც რეცხის მანქანა მაქვს, არაფერი აბსოლუტურად არა გვაქვს. და რა გითხრეს, რომ რატომ მოგიხსნეს? აბა რატომ მოგიხსნეს, არ ვიცი, ქულებიო ბევრი გაქვს. აბა რაზე მამცეს ეს ქულები მე არ და მე უკვე ეხლა ორი ვაქვს, ჩემი შვილები არაცელი არ ორი პენსიონერი ხართ? არა, ქმარი არ არის მეტი. მარტო მე ვარ პენსიონერი და იმითი გამოვდივართ და ეს წოლვილობა რაც არის ეგ არის. სხვა არაფერი არ შემოგვირჩება. წოლვილობის რამდენია? 45-ებს ვიღებთ მე და ჩემი ქმარი. და რამდენი ხართ? ეხლა ვარ იცი სად დატოვა, რომ ის გადაგვეხა და გაზის ფული არა მქონდა საშუალება და დავტოვე ეგ. გავუყევთ. გაზის გადასახადი რამდენი გაქვთ ხოლმე? ბევრი? ბევრი არა. ბებრები ვართ, სიცივეში ხო უფრებთ ერთს გავძევ ვიდრე სიციეთა, რა ვიტყვი. და რამდენი ცხოვრობთ ისე სახლში? ორნი ვართ. ამ იყო ხოლმე ცოტა რაღაცები და ისიც წელს არა გვაქვს. სულ ცარელები დავრჩით რა ვიტყვი.